რა მოხდა სასჯელაღსრულების მ-18 სამკურნალო დაწესებულებაში ქართული ოცნების ადვოკატები პატიმარ, გაგიკ, ელიბეგოვის გარდაცვალების ფაქტის გამოძიებას იწყებენ. გარდაცვლილი მსჯავრდებული კოალიციის წევრ-გიორგი ელიბეგოვის ძმა იყო. ოჯახს ინფარქტის ვერსიის არ სჯერა და ვარაუდობს, რომ ელიბეგოვი 3-4 დღის გარდაცვლილია. არგუმენტად ის გამოუყენებელი ბარათი სახელდება, რომლითაც პატიმარი ციხის საკვებ დაწესებულებაში სარგებლობდა. ელიბეგოვის სახლობლები გარდაცვლილის კეფაზე აღმოჩენილ სისხლის ნაიარევზეც საუბრობენ. შეგახსენებთ, რომ გაგიკ ელიბეგოვი ნარკოტიკული ნივთიერებების შეძენა-შენახვის ბრალდებით იყო დაკავებული. არ უშვებს ადვოკატთან ერთად გარდაცვლილის ძმას არ გვეუბნება საქმე. ოჯახი აცხადებს, რომ 4-5 დღის განმავლობაში მას საკრედიტო ბარათიდან არ მოუხსნია თანხა. ანუ რაღაც მინიმალური მოთხოვნილება, თუნდაც სიგარეტი ან წყალი ასე შემდეგ, მას არ უყიდია. ანუ ოჯახი ფიქრობს, რომ ეს ადამიანი რამოდენიმე დღის გარდაცვლილია და უმალავდნენ ოჯახს გარდაცვალების ფაქტს. ჩვენ დღეს უკვე დავნიშნავთ ალტერნატიულ ექსპერტიზას და ამ საქმეს აიღებს უკვე ქართული ოცნების ადვოკატები. В этой стране, знаете, всё можно произойти. Ამ ქვეყანაში ყველაფერი შესაძლოა, ექსპერტის დაგიდასტურებთ გარდაცვლილ სკეფისარეში დაზიანება აღენიშნება. იმედია, მედექსპერტები ყველა კითხვას პასუხს გასცემთ, თუმცა ჩვენს ქვეყანაში არც მედექსპერტიზის მჯერა. ქართული ოცნების წევრის პატიმარი ძმა მიკროინფარქტით გარდაიცვალა. ცოტა ხნის წინ ამ განცხადებას სასჯელაღსრულებისა და იურიდიულ საკითხთა სამინისტრო აღწერს. უცხების ინფორმაციით 1 აგვისტოს გაგიკ ელიბეგოვს სავარაუდოდ მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი განუვირთა და რის გამოც ის მ-18 სამკურნალო დაწესებულებაში გადაიყვანეს. მსჯავრდებულს რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობდნენ, თუმცა ექიმებმა მისი გადარჩენა ვეღარ მოახერხეს. კალმახელიძის უცხება აცხადებს, რომ ფაქტზე უკვე დაინიშნა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა. ამავე განცხადებაში სამინისტრო იმეც გამოთქვამს, რომ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით გარკვეული პირების მხრიდან მომხდარის წინასწარი შეფასება არ მოხდება.